კამპანია შეგეხება ამერიკის სახელმწიფო მდივანს ჰილარი კლინტონს საქართველოსი ვიზიტის ფარგლებში ქართული პლურალისტული მედია გარემოს განვითარების აუცილებლობასთან დაკავშირებით ამერიკის პოზიციის დაფიქსირებას თხოვს. საქართველოსი ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემად რჩება მოსახლეობისთვის პლურალისტური მედია გარემოს განვითარება. აღნიშნული პრობლემის გადასაჭრელად პარლამენტისთვის წარდგენილ საკანონმდებლო პაკეტში სხვა საკითხებთან ერთად განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ინიციატივა მედიის საქმიანობის მარეგულირებელ კანონმდებლობაში პრინციპების must carry და must offer-ის დანერგვის თაობაზე, რომლის მიღებაც საქართველოს მოსახლეობის ისთვის დამოუკიდებელი ტელევიზიების ხელმისაწვდომობას უზრუნველყოფს. ნათქვამია ეს შენგეხებას მიმართვაში. საუბარია საკანონმდებლო პაკეტზე, რომელიც საქართველოს პარლამენტს განსახილველად 7 მაისს წარედგინა. დეტალებით კოალიცია თავისუფალი არჩევნისთვის და საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენლები მაგდა პოპიაშვილი და მამუკა ანდღულაძე. გამშვიდობისა დიდი მადლობა მოგზენებისთვის. სანამ საუბარს დავიწყებთ, ერთი საინტერესო ინფორმაცია, რომელიც ალბათ ეს შემგეხებასაც დაინტერესებს, მათ შორის თემატურადებმის ჩვენს თემატურადა ძებმისდე. ახ სულ 2-3 წუთის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ თბილისის მოსახლეობა საშუალება ექნება მეცხრე არხის გადაცემები ჩვეულებრივად ეგრეთ წოდებული სატელევიზიო ანტენით დაიჭირონ. სხვა ტელეკომპანიებთან ერთად კომპანია Stereo Plus-მა კონტრაქტის საფუძველზე მეცხრე არხის სიგნალის გავრცელება დაიწყო. ანუ რას ნიშნავს ეს? მარტივად რო ავხსნათ, თუ გახსოვთ ეს ჩვეულებრივი ტელევიზიო ანტენები უნდა შეუერთო თქვენ ტელევიზორს და ეს საშუალებას მოგცემთ მეცხრე არხს პირდაპირ უყუროთ ყოველგვარი ინტერნეტის და სხვა ესეთი ტექნიკური აღჭურვილობის გარეშე. დიდი მადლობა, ბოდიში ხართ, ცოტა შევწყვიტე თქვენთან საუბარი. მოდი დავიწყოთ must carry და must offer-ის განმარტებით. რანაც მოხდები, ეს არის ძალიან მარტივი პრინციპი, როდესაც საკაბელო ტელევიზიებს აქვს პირდაპირი ვალდებულება ნებისმიერი ტელევიზია ჩართონ თავიანთ ქსელში. ეს არის და ეს აქვს საერთო ლიცენზია, საერთო მაუწყებლობის ლიცენზია. კი, სწორედ ამიტომ არის ჩვენთვის ეს მოგესალმებით პირველ რიგში, კეთილი იყოს ჩემი ფეხი სტუდიაში, გილოცავთ იმ ახალ ამბავს, რომელიც ახლა თქვენ მაყურებელს გააცანით. და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუმცა ეს მასკებისთან არანაირ კავშირში არ არის. მასკებისთან არანაირ კავშირში არ არის, მაგრამ ინფორმირებულობასთან მოსახლეობის განსაკუთრებით საარჩევნო და წინა საარჩევნო პერიოდში აშკარად ღმაშია და ძალიან კარგია, რომ მოსახლეობა გაიგებს კიდევ უფრო მეტს, მიიღებს უფრო მეტ ინფორმაციას და გილოცავს თქვენს და მოსახლეობასაც. დაუბრუნდეთ ახლა თემას. დიახ, მნიშვნელოვანია ეს ეგრეთ წოდებული მასკერის პრინციპი ჩვენთვის და სწორედ ამიტომ და არა მხოლოდ ჩვენთვის, ალბათ მოსახლეობისთვისაც, რომელსაც დღეს სამწუხარო და აქვს პრობლემა მიიღოს ინფორმაცია ტელევიზიებიდან, მათ აქვს შეზღუდული შესაძლებლობა, არის კომპანიები, რომლებიც უარს აცხადებენ ამ თუ იმ ტელევიზიის ჩართვაზე. პირიქით არსებობენ ტელევიზიები, რომლებიც უარს აცხადებენ მოსახლეობამ მიიღოს მათი პროდუქცია და გაიგოს მათი საქმიანობის და ინფორმაცია მიიღოს მათი საქმიანობის შესახებ. აქედან გამომდინარე, მარტივი არის მასკერის და მასტოფერის პრინციპმა უნდა დაარეგულიროს ქვეყანაში ყველა საერთო მაუწყებლობის მქონე, საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელეკომპანიების გავრცელების საკითხი. ეს არის მაგრამ რამდენიც მე ვიცი, მთავარი წინააღმდეგობა ამ must carry-ის და must offer-ის პრინციპების შემოღებასთან დაკავშირებით არის ის, რომ საუბარი არის კერძო ბიზნესზე და კერძო ბიზნესისთვის რაღაც დაწესება, ესეთი საკანონმდებლო რეგულირება მათი, ნუ უბრალოდ მიუღებელია. რამდენიც მოსულ პალიკო კუბლაშვილის პასუხი დაახლოებით ესე ჟღერდა. თუ არის პრეცედენტები სოფლიოში, როდესაც ეს must carry-ის და must offer-ის პრინციპები არის დანერგილი და სათხდება ეს? კიდე ერთხელ მოგესალმებით. must carry ჩვენი მაყურებლისთვის კიდე ერთხელ გამარტოთ, ეს არის სავალდებულო ტრანზიტი. ანუ საკაბელო ოპერატორი, რომელიც ტრანზიტს ახორციელებს მაუწყებლობის სიგნალს, ჩვეულებრივ საკაბელოს ასაც ეძახით, ის უკვე ვალდებული არის მთელი რიგი ტელევიზიები გააშუქოს. აღნიშნული პრაქტიკა must carry-ის ვალდებულების არსებობს მთელ მსოფლიოში, არის გავრცელებული დემოკრატიულ დასავლეთში, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, წლების განმავლობაში, ასევე ევროპის კავშირის წევრ სახელმწიფოებში. ესე საქართველო არის, საქართველოს ხელისუფლებასაც აქვს გაცხადებული და მოსახლეობასაც აქვს გამოცხადებული სურვილი, რომ ჩვენ გვინდა ევროკავშირთან ინტეგრაცია. თუ როდის მოხდება ახლა გაწევრიანების სხვა საკითხია, მაგრამ მიღერებულების და ფასეულების გაზიარება, რაც ევროპის კავშირში არსებობს. აქედან გამომდინარე, ეს ვალდებულება უნდა, როდესაც ვინმეს რამეში ვავალდებული და ამ შემთხვევაში კერძო კომპანიას, ეს არის საკაბელო ტელევიზია, უნდა არსებობდეს ის სიკეთე, რის გამოც ვავალდებულობ. ეს არის პლურალიზმი, ანუ მოსახლეობას უნდა ჰქონდეს არჩევანი, რამდენიც არის შესაძლებელი შენს ქვეყანაში მიიღოს საერთო მაუწყებლობის ტელევიზია. საერთო მაუწყებლობა რა არის? არსებობს
სპეციალური და საერთო მოუწყებლობა. მარტივად რო ვთქვა, სპეციალური არის, რომელიც გარკვეულ თემატიკაზე არის. გასახობი არქი მაგალითად. გასახობი არქი მუსიკალური, სპორტული და ასე შემდეგ. ხოლო საერთო არის, რომელიც მათ შორის ახორციელებს საინფორმაციო გამოშვება აქვს, აქვს პოლიტიკური თოქშოები. ხოლო ჩვენ საუბრობთ სხვა სახელმწიფოებში როგორ არის დარეგულირებული, მაგრამ მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელსა და ასევე აღნიშნული ინსტიტუტის, როგორც არის მასკერის მოწინააღმდეგებს, რომ არსებობს რეკომენდაცია ევროპის საბჭოს. ევროპის საბჭოში ჩვენ ვართ საქართველოს წევრი 2007 წელს მიღებული, რომელიც საუბრობს, რომ კონტენტი, ანუ შინაარსის გაზრდის და პლურალიზმის ხელშეწყობის მიზნით სახელმწიფოებს მოუწოდებენ, რომ სასურველი იქნება, ისაუბრონ როგორც მასკერის შემოღებაზე, ასე მასტოფელის შემოღებაზე. არსებობს ევროკავშირის დირექტივა, რომელიც 2002 წელს არის მიღებული და სადაც ღიად არის დაფიქსირებული და არ არის იქ ხაზგასმული, ეს იქნება საზოგადოებრივი მაუწყებელი, ანუ რასაც ჩვენ პირველ რიგს უწოდებთ, თუ ეს იქნება კერძო კომპანია. მთავარი ის რომ ის უნდა იყოს საერთო მაუწყებელი. არსებობს მთელი რიგი სახელმწიფოები, ანუ ეს ევროკავშირის დირექტივა არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ევროკავშირს არის დღეს 27 სახელმწიფო წევრი და ამათვის არის საბაზისო სარეკომენდაციო მოთხოვნა და ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს, რომელსაც თუნდაც არ ქონდეს ქვეყნის ნაციონალურ კანონებში გათვალისწინებული, უკვე ზემდგომი არის ევროკავშირის დირექტივა და იქ არის დასახული პრინციპი და ეს არის მოქმედი, იყო, არის და საერთოდ სამომავლოდაც იქნება ეს პრინციპი თუ რეალობა არ შეიძლება. თუმცა მაგდა რამდენადაც მე მივხვდი, პარლამენტთან მოლაპარაკება პრინციპში ამ საკითხზე დასრულდა. მათ თქვენს უნდა. არა, არ დასრულებულა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმედი გვაქვს, რომ არ დასრულებულა, შეჩერებულია. ჩვენ შორის მხოლოდ ერთხელ გამართა ამ საკითხზე შეხვედრა და მოლაპარაკებები. ეს იყო დაახლოებით 2 კვირის წინ. მას შემდეგ საკანონმდებლო ორგანოსგან არაფერი არ ისმის. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უფრო მეტი საზოგადოებრივი აქტიურობა ყოფილიყო კამპანიის ფარგლებში. სწორედ ამიტომ დღეს საგაზეთო ფურცლებზე, პირველ გვერდებზე გამოვიდა სწორედ მასკერისთან დაკავშირებული სლოგანი: „მინდა ვუყურო ყველა ქართულ ტელეარხს“. დააკანონე მასკერი. დღესვე ჩვენ გავედით ქუჩაში და მოსახლეობას დაურიგეთ აი ეს ფლაერები, სადაც არის ძალიან კონკრეტულად ჩამოყალიბებული, თუ რას ვითხოვთ ამ საკანონმდებლო წინადადებაში. რას ელოდებით მოსახლეობის და აი რას იზავეთ? მოსახლეობისგან მხოლოდ ამხოლოდ მხარდაჭერა საჭირო, მეტი არაფერი. მე შეგახსენებთ კამპანიის პირველ ეტაპს, როდესაც პოლიტიკური პარტიების შესახებ კანონშრომლებს ვითხოვდით. მაშინ პეტიციას ძალიან ბევრმა ადამიანმა მოაწერა ხელი, მათი აქტიურობა თუნდაც სოციალურ ქსელებში, თუნდაც გარეთ, როდესაც გავდიოდით, გარკვეული მხარდაჭერა, გარკვეული მობილიზება მაშინ იყო ამ საკითხის ირგვლივ და ფაქტია, რომ ჩვენ გარკვეულ შედეგებს ამ ხრივ მივახციეთ იმ კანონში, რომელიც იყო ძალიან კაბალური, შევიდა ცვლილებები და ის გახდა ნაკლებ უფრო ნაკლები საფრთხის შემცველი, თუნდაც ჩვეულებრივი ამორჩევლის მიმართ, ვიდრე ეს იყო დეკემბრის ბოლოს მიღებული ცვლილებების შემდეგ. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, საზოგადოებრივი მხარდაჭერა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მეორე მხრივ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს საერთაშორისო საზოგადოებრივი მხარდაჭერას და სწორედ ამიტომ ბასმა უკვე გამოთქვა თავისი მოსაზრება ამერიკის ელჩი, მაგრამ ამერიკის ელჩი თავისთავად არის ჰილარი კლინტონის უწყების თანამშრომელია და შესაბამისად ნაკლებად სავარაუდოა მან გამოთქვას ესეთი ტიპის მოსაზრებები, თუ ეს არ არის შეთანხმებული ხელმძღვანელობასთან. დღეს რამდენადაც ვიცი, ასევე ჰილარი კლინტონის მოადგილემაც დაახლოებით იგივე მოსაზრება გამოთქვა. შეხვედრა დახურული იყო, მაგრამ რაღაც ინფორმაცია მაინც გამოვიდა გარეთ და ის ამბობს, რომ თქვა იგივე მასკერიზე, თუნდაც ეს არის საკითხი, რაც მნიშვნელოვნად განსაზღვრავს, რამდენად თავისუფალი და სამართლიანი იქნება არჩევნები საქართველოში. და თუ ეს წინა საარჩევნო პერიოდში არ მოხდა, გაჭირდება იმის თქმა, რომ არჩევნები სამართლიან გარემოში ჩატარდა. დიახ, ჩვენ ვესაუბრეთ. კაცრი განცხადება. კი, ჩვენ ვესაუბრეთ ჩვენს მეგობრებს, რომლებიც ამ შეხვედრას ესწრებოდნენ, მათ დაგვიდასტურეს, რომ ასეთი საუბარი ნამდვილად შედგა მათ შორის. მათ ისიც თქვეს, რომ კალბატონი კლინტონი ხანდემ შეხვედრაზე აუცილებლად შეეხება ამ საკითხს და დააყენებს ამ საკითხს. აქედან გამომდინარე, საერთაშორისო მხარდაჭერა ფაქტია, რომ იზრდება ამ საკითხის მიმართ. სწორედ ამიტომ თქვი მეწეღან, რომ არ დასრულებულა მოლაპარაკებები. იქიდან გამომდინარე, რომ აი ამ მოკლე პერიოდში, იმ ორ კვირაში, რაც აბსოლუტურად არაფერი აღარ ისმის პარლამენტისგან, რომელიც ვალდებულია თუნდაც იმიტომ, რომ პარლამენტის ბიურომ, იურიდიულ საკითხთა კომიტეტს დააბალა ამ საკითხის განხილვა და საკუთარ რეგლამენტით არ აქვს უფლება იურიდიულ კომიტეტს არ განიხილოს ეს საკითხი. აი ამ ორი კვირის აქტიურობის, მათ შორის რაც მთავარია, იმ საერთაშორისო ზეწოლის ფონზე და ჩვენი შიდა აქტიურობის ფონზე,
Parliament is the head of the legislature. The government is the one who is in charge of the government. The rap is the one who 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 is the one Titul Matkans, the Ukni, the Titul Matkans of Trevsta, Esset Hebamat, Isrom, Adamian Sarshozle, Saktor Televisorshi, Ukuros, Imt Eliar Heps, Romelits, Massa Intercepts, Isrom Magalta, Dedachem, Kahechi, Amsa Archeno Periochi, Ukuros, Brazil, or Serial of the Very Reps, Informatias, Political Informatias, Rasmus, Tavisupal, Informirable, the Sora Archevans Gagatevnus, Ratkma, and the SRS. Titul Chongan is problem at the Amitom Goheba. Isrom tele debat a bit. Unda Gansas wrote Romel political partia, Uketesia, Romel political partia, Sakchem to supromisarebi political program at Amis Meregawaket, Mechemi Archevani, Sarchon Utan. Ratkmounda is Titul Chongan's Goheba. Isola Dana Chen is a Chenhla, Medis, Mediagaramos of Saubrop, Amitom, Chemos Partlavit Amitor, Mikaris, Kidoram Dinim Punkti Romels. Zustad ჩვენ გვეხება რომ არ გაყალბდეს არჩევნების დღეს ხმები რომ არ მოხდეს ზეწოლა და მოსყიდვა ამორჩეულის ეს ყველაფერი ამ საკანონმდებლო წინადადებებში არის მაგრამ ჩვენ განსაკუთრებულ ყურადღებას ამ ეტაპზე ვუთმობთ სწორედ მასკერის იქიდან გამომდინარე რომ აუცილებელია საზოგადოება გაიყოს ინფორმირებული და აუცილებელია სასიცოცხლო დაუცილებელი რომ არჩევნებზე მოქალაქე მიიღოს ინფორმირებული არჩევანი და არ იყოს გამოკიდებული ჰაერში რომელიღაც პოლიტიკოსის ნებასურვილზე ვინ რას მიუტანს ბამკოდ ცოტა ეს შეფასებითი კითხვა მინდა დაგისვათ პრინციპში ამ კანონის მიღება არანაირი პრობლემა არ არის ტელევიზიები ეთერში გადის ანუ უბრალოდ ერთი ღილაკი დაემატება პირობითად ესე თუ თქვა ანუ ტექნიკურად ეს არანაირი სირთულესთან არ არის რამდენიმეთვის დაკავშირებული ამ პრინციპის დახორციელება როდესაც ხვდებით პარლამენტში გარდა იმისა რომ ამბობენ რომ კერძო ბიზნესში ჩარევა არ შეიძლება რა იწევს წინააღმდეგობას ესეთი მარტივი რაღაცის მიმართ. ხო ყველა ამბობს, რომ კარგია პლურალიზმი, რაც მეტი ინფორმაცია, რაც მეტი ინფორმაციის წყაროა. რატომ არა? ეხლა ამ როდესაც მასკერიზე დაიწყო საუბარი, ანუ თქვათ მეტნაკლებად ვინც მედიასფეროში უშუალოდ მუშაობდა, დიდი ხანი ამ თემატიკაზე არის საუბარი და გამოიწვია რეალურმა პრაქტიკულმა ცხოვრებამ. Ანუ გვაქვს რეალობა ასეთ რომ არის ტელევიზიები, რომელიც ყველა საკაბელო უშვებს და არის ტელევიზიები, რომელიც არ არის არც ერთ საკაბელოში და ანუ ალტერნატიული საშუალებები არის როგორც ვთქვათ სატელიტი იქნება ან სპეციალური საკაბელო პროგრამები. ხო ვთქვათ მე ჩემს წინ მიდევს 2011 წლის კავკასიის კვლევით რესურსების ცენტრის ჩატარებული კვლევა, რომლის მიხედვითაც წერია რომ ან კითხვა არის ასეთი უყურებდით თუ არა, თქვათ, რომ კონდეთ შესაძლებლობა უყურებთ თუ არა, მაგალითად მაესტროს, თქვათ, შაშან არ იყო, თქვათ, მეცხრე ხტორი სპეციალისტად ამოვიღებდა. მოსახლეობის 45% ამბობს, რომ დიდი სიამოვნებით ნახავდა. თქვათ, 23% არ აქვს სურვილი, ხოლო 32% პასუხი საერთოდ არ აქვს. ანუ რეალურად არსებობს საზოგადოებაში მოთხოვნა და ამას გამოკითხვაც ადასტურებს, რომ გვინდა ჩვენ ამის ყურება. შესაბამისად ეს არის ის ლეგიტიმური ზურგი, რომელიც მაგალითად მეც მაძლევს უფლებას, რომ თქვა, ჩვენ უნდა დავავალდებულოთ საკაბელო ოპერატორები. და მთელი რიგი საკაბელო ოპერატორები არაოფიციალურ შეხვედრებზე აცხადებენ. არსებობს ეგრეთ წოდებული თვითცენზურის გარემო. ჩვენთან სამწუხაროდ თვითცენზურა არ არის, როგორც ვთქვათ, მეტნაკლებად სხვაგან არის, რომ ვთქვათ, სიმპათიის გამო, უბრალო სიმპათიის გამო თავსი გავს, უბრალოდ შიშის ფაქტორი არის დამკვიდრებული. გვეუბნებიან, გვაქვს შიშის ფაქტორი და შესაბამისად თავს ვერ ვიკავთ, ანუ პირად საუბარში. ჩვენ იმათ სურვილს პატივისცემთ და ვერ განვაცხადებთ. ვთქვათ, ერთი ორმა საკაბელო ოპერატორმა განაცხადა, რომ მე ტექნიკურად არ მაქვს შესაძლებლობა. თუმცა იყო საუბარი, რომ ჩვენ უზრუნველყოფთ, ამოდენმე ტელევიზიამ განაცხადა, მათ შორის თქვენმა ტელევიზიამ, რომ ფინანსურად დაგეხმარებით, რომ ის ცირეოდენი დამატება მოხდეს და ეს უნიშნელო თანხები, მაგრამ მაინც უარი განაცხადდეს. მაგრამ რეალობა ასეთია, მოსახლეობას უნდა ამის ყურება, უკვე რამდენიმე წელია პრაქტიკულად მოსახლეობა მოწყვეტილია რაღაც ინფორმაციის წყაროს ნაკადს და აქედან გამომდინარე ეს ვალდებულება უნდა განხორციელდეს. ახლა გვაქვს იყო ერთ-ერთი არგუმენტი, არა მარტო თქვა კერძო კომპანია, ჯერ უსაუბროთ, როდესაც ტელევიზია ეს არ არის უბრალოდ მარტო ბიზნესი. ეს არის ისეთი პროდუქცია, რომელსაც აწარმოებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი მოსახლეობისათვის და მოსახლეობა მარჩევანი გააკეთოს, სწორი არჩევანი, მას უნდა ჰქონდეს სხვადასხვა საინფორმაციო საშუალება, რომელიც მის ქვეყანაში არსებობს. ანუ პრაქტიკულად
ჩვენ არც ერთი ტელევიზიის გავრცელების პროპაგანდას არ ვეწევთ, ან არც ერთი ტელევიზიის პროპაგანდას. ყველაზე საუბარი და არა კონკრეტულად. ასეთი პრინციპი უნდა არსებობდეს, რომ ყველა მიიღოს ეს შესაძლებლობა და გავრცელდეს. მეორე არგუმენტი იყო, თქვა, დიგიტალიზაციასთან დაკავშირებით, ანუ 2015 წელს საქართველოს გადადის, თქვა, დასავლეთ ევროპული სახელმწიფოები, ამერიკა უკვე ადრე გადავიდნენ ციფრულ მაუწყებლობასთან, ტექნოლოგიურად უბრალოდ იცვლება მაუწყებლობა და რომელიც შესაძლებლობას იძლევა მეტი ტელევიზია გაატაროს, მაგალითად ეცი ხშირს და ასე შემდეგ. და იქ უკვე პრობლემა ისედაც არ იქნებაო, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს 2015 წელი ჯერ არ დამდგარა. საქართველოს ეკონომიკისა და განვითარების სამინისტრომ ჯერ არ გამოაქვეყნა სტრატეგია და რამოდენიმე ჯერ გადადო ეს საკითხი, ანუ რა არის სტრატეგია, როგორ უნდა მოხდეს გადაყოსლა, თქვა, ჩვეულებრივი მაუწყებლობიდან ახალ იმასე. არ უნდა დაგვაუწყდეს 2009 წლიდან მოყოლებული, 2008 წლიდან რამოდენიმე ტელევიზია, კერძოდ ერთი ტელევიზია, მაგალითად მაესტრო, ხო, იმედი არ ჩამიმთვლის, თქო, რაც თქვენაც მაესტრო მარტო პროპაგანდას ვეწევ, რომ არის საინფორმაციო გამოშვება, მოსახლეობა იძახს გვინდა ყურება და რეალურად იცვლება. და 2015 წლამდე არის კიდე რამოდენიმე არჩევნები ჩასატარებული. აქედან გამომდინარე, ეს არ არის მარტო არჩევნებთან დაკავშირებით, ზოგადადაც საინტერესოა, როდესაც გაგარჩევანი, საერთოდ არჩევნების თავისუფლების მნიშვნელოვან როლს, მედიას აქვს ხიდის შესაძლებლობა და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაინც და ამას ადასტურებს ევროპის ადამიანის უფლებათა დაცვის სასამართლოს გადაწყვეტილი, რომელიც ჩვენთვის არის სავალდებულო, რომ პოლიტიკური ინფორმაცია და ინფორმაცია, რომელიცაც მედიაში ყოფს პოლიტიკასთან დაკავშირებით, უფრო მაღალი დაცვის ხარისხით სარგებლობს და შესაბამისად არსებობს როგორც ინფორმაციის გავრცელების უფლება, ანუ ჩვენ რომ მაუწყებლობ, ჩვენ რომ მაუწყებლობ, არამედ მასე მოსახლეობას აქვს უფლება, რომ ეს მიიღოს ეს უფლება, ანუ ეს ეკვივალენტურად თანაბარია და საზოგადოებისაც უნდა იყოს. მე თვითონ გადაწყვეტეს მოსახლეობამ, რომ ლახს უყურებს და რა არჩევანს გააკეთებს. ძალიან დიდი მადლობა, მაგდა, მომკლედ წარმატებას გისურვებთ. უცბელად სრულიათ, იმიტომ რომ ჩვენ გვიკავშირდება პირდაპირ, შეიძლება იყოს და არა მარტო ჩვენ პრინციპში, მაგრამ და რადგან თქვენ გეხებათ, ამიტომ ძალიან დიდი მადლობა.